კოლექცია. ახლა მე მგონი დროა რომ პარიზში გადავინასვლოთ, იმიტომ რომ იქ დიდი ამბებია. მიდი მოყვები. წამოდი ჩავალაგოთ ჩემოდანი, მოკლედ ცოტა ხნის წინ პარიზში haute couture-ის კვირეული გაიხსნა. პარიზის 2025 წლის მოდის კვირეულის სკიაპარელის ჩვენებით გაიხსნა. ახალი კოლექციები წარადგინეს ისეთმა ცნობილმა მოდის სახლებმა, როგორებიც კრისტიან დიორი, შანელი და ჯორჯო არმანი არიან. haute couture კვირეულის ფარგლებში დიორისა და შანელის 2025 წლის გაზაფხულის კოლექციის ჩვენებაზე ქართველი მოდელი ჩვენი მატილდა გვარლიანიც ვიხილეთ და უკვე აღარ გვიყვარს მატილდას წარმატებები სულ რამდენიმე თვის წინ ყველა გოგოსთვის საოცნებო ჩვენებაზე ვიქტორია სეკრეტის ჩვენებაზეც ვიხილეთ მატილდა და მოკლედ აი ესეთი დიდი მოდის სახლების ჩვენებებზეც ხშირად ვხედავთ ხოლმე მას და რა მაგარია, როდესაც ასეთი დიდი წარმატებული და გავლენიანი მოდის სახლები გენდობიან შენ და გაძლევენ საშუალებას რომ მათი სამოსი მოირგოს. სხვათა შორის აღნიშნავენ გამოცემები და სოციალურ ქსელებშიც დაიწერა რომ მატილდა საკმაოდ გამხდარია და ამას სხვადასხვა აზრთა სხვადასხვაობა მოყვა, მას მოსთხოვეს წონაში კლება თუ უბრალოდ მისი სურვილით მოხდა ეს ყველაფერი. პირველ რიგში უნდა აღვნიშნო რომ ძალიან უხდება ესეც და ისეც. მატილდა არის ისეთი გარეგნობის გოგო, რომელსაც ბევრი რამ უხდება, ბევრი სტილი უხდება და სწორედ ამიტომაც ალბათ დიზაინერების არჩევანია ხოლმე ხშირად ჩვენი მატილდა. საინტერესოა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ როგორც ამბობენ, მაღალი მოდა ამსხრებს სტერეოტიპებს და ნებისმიერი ვიზუალის გოგოს აძლევს შესაძლებლობას, რომ მოირგოს haute couture სამოსი. თუმცა ფაქტები სხვაზე მეტყველებს ნამდვილად და მაინც დღემდე მაღალ მოდაში ვხედავთ გოგოებს, რომლებიც არიან ძალიან გამხდრები. საინტერესოა საბოლოო ჯამში როგორი გამოხმაურება მოყვება პარიზის მოდის კვირეულს ამ კუთხითაც. მოკლედ რომ გავაგრძელოთ იმ ფაქტების გაცნობით თუ რა ხდება ამჟამად პარიზის მოდის კვირეულზე, გეტყვით რომ 2025 წლის გაზაფხულის haute couture ჩვენებებზე დასასწრებად პარიზში ჩავიდნენ ისეთი ცნობილი სახეები, როგორებიც კაილი ჯენერი, ლილი როუზ დეპი, დუა ლიპა, პამელა ანდერსონი, კარლა ბრუნი, ჯენა ორტეგა და დევა კასელი გახლავთ. პარიზის haute couture კვირეული 30 იანვარს დასრულდება, მანამდე კი ელისააბის, ჟან-პოლ გოციეს, ვალენტინოსა და სხვა ცნობილი ბრენდების ახალ კოლექციებს ვიხილავთ და ისხად დაგვრჩენია რომ დაველოდოთ ამ ჩვენებებს და დავტკბეთ მოკლედ სილამაზით და მაღალი მოდის ყურებით. ჩვენს მაყურებელს კიდევ ერთხელ ვეტყვით რომ haute couture ტანსაცმლის შექმნის უმაღლესი ფორმაა და იცით რა რამდენი საათია საჭირო haute couture-ის კოსტიუმის დასამზადებლად? 150 100-ია ნამდვილად 150 საათი სჭირდება მხოლოდ ერთი სამოსის შექმნას და ბუნებრივია რომ თითოეული დეტალი იქმნება ხელით, დიდი ყურადღებით, დიდი სიყვარულით და მოკლედ გამოდის დიდი რუდუნებით.